პოლიციელი უნდა იგინებოდეს თუ არა აქციის დარბევის დროს. ჩვენ როგორც ჟურნალისტი პირობითად როგორ ამოწმებთ ინფორმაციას. დეзინფორმაციის და პროპაგანდის მსხვერპლი ძალიან ბევრი ადამიანია. რასაც იძახის სიმართლეა, მაგრამ ან რიცხვებით манипуляცია, ან სხვა რაღაცები. ეგ არის პროპაგანდის ოქროს წესი, რომ იყოს 80% სიმართლე თუ რა მუშაობს ამ ქვეყანაში. ჩემდა ძალიან სამწუხაროდ, კარგად, ერთ-ერთი არის პროპაგანდის მანქანა. სალამი, ეს არის ახალი პოდკასტი თაობის ხმა, რომლითაც გვინდა რომ ჩვენი თაობის ხმა გავეჟღეროთ და ვისაუბროთ იმ სამოქალაქო საკითხებზე, რომლებიც აქტუალურია და გვაწუხებს. მიუხედავად იმისა, რომ განსხვავებული შეხედულებები და ინტერესები შეიძლება გქონდეს სხვადასხვა საკითხებზე, ვფიქრობ, რომ მაინც აუცილებელია ვიმსჯელოთ და ვისაუბროთ იმ თემებზე, რომლებიც მნიშვნელოვანია ჩვენი თაობისთვის. ეს არის ამ პოდკასტის პირველი ეპიზოდი და შესაბამისად წამყვანები ვიქნებით ჩვენ, მე მარიამ მებუკე და ლუკა ბერიშვილი, იგივე ბერიშა. ბერიში სალამი, როგორ ხარ? როგორ გრძნობ თავს? შეიძლება ის დაგვარათ ასე ვიტყოდი. და ზოგადად ამ პოდკასტების სერიაში შევხედებით ისეთ საჭირო როტო და აქტუალურ საკითხებს, როგორც არის კიბერუსაფრთხოება, ფიზიკური თუ მენტალური ჯანმრთელობა და კიდევ სხვა მრავალი და ამაში დაგვეხმარებიან ჩვენი მეგობრებიც. მაგრამ ამ შემთხვევაში მე და მარიამი ვიქნებით პოდკასტზე და პირველი ეპიზოდი ძალიან საინტერესო თემით იხსნება, როგორც არის მედია წიგნიერება, რომელიც ჩემი აზრით თანამედროვე სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური ფრონტის ხაზია, ასე ვიტყოდი. განსაკუთრებით ჩვენს ქვეყანაში ალბათ. ადრე თუ ქვეყნებში ინფორმაციული ვაკუუმი არსებობდა, ეხლა ეგ ყველაფერი დაიძლია თითქოს და უკვე სადეзинფორმაცია ომებშიც გადავედით და ამ ამბავში, უბრალოდ ამ თემის ირგვლივ საუბარში ჩვენ დღეს დაგვეხმარება ნასტასია არაბული, რადიო თავისუფლების ჟურნალისტი და პრესის თავისუფლების ხარდამჭერი, ასევე Free Media Awards-ის გამარჯვებული და მაყურებლისთვის აღვნიშნოთ, რომ თავისუფალი მედიის ჯილდო აქამდე ამ დრომდე საქართველოში ცალკეულ ჟურნალისტს არ მიუღია და ნასტასია პირველი ამ მხრივ, რაც ძალიან გვახარებს და თქვენი მადლობა. ალბათ ჯობს რომ დავიწყოთ ისეთ თემით საუბარი, როგორც არის პროპაგანდა და საკმაოდ აქტუალურია დღესაც, როგორც უკვე აღნიშნეთ და რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ ალბათ ამ თემაზე, რთული იქნება ამოვწუროთ და რაღაცნაირად ყველა კითხვას გავცეთ პასუხი. საინტერესო იქნება თქვენგან იმის მოსმენა, თუ როგორ მუშაობს პროპაგანდა, როგორ წარმოგიდგენიათ ეგ სისტემა, როგორ არსებობს ამ ქვეყანაში და რამდენად მოქმედებს ის ხალხზე, იმიტომ რომ გვაქვს ცალკეული შემთხვევები, როცა დეзинფორმაციის და პროპაგანდის მსხვერპლი ძალიან ბევრი ადამიანია და ეს მოქმედებს საბოლოოდ სამოქალაქო თვითშეგნებაზეც, როგორც ასეთი. მადლობა, არც კი ვიცი ესეთ რთულ დროს სხვაგანსად მივიდოდი თუ არა თქვენთან, იმიტომ რომ აი თქვა რა თქვით, რომ ჩვენ მეგობრებთან ერთად ვილაპარაკებთ ჩვენ ხმაზე, შეგიძლიათ მეც მეგობრად მიგულოთ, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს მართლა ჩემზე ასაკით პატარა ადამიანები, რას ფიქრობენ და როგორ უყურებენ მოვლენებს და თუ ვინმეს უყურებ განსაკუთრებული ინტერესით და ვადევნებ თვალს, ეგ თქვენი თაობა, რომლებიც ძალიან საინტერესოები, მიმზიდველები მშვენიერები, ლამაზები და ჭკვიანები ხართ და მიიღეთ ეგ კომპლიმენტი ჩემგან. არა, მართლა. თუმცა, აი ხო, სულ არის ხოლმე რაღაც წინა თაობა, ხო მეც არ ვარ რაღაც ესეთი დიდი ქალი, რომ რაღაც ბრძენი ადამიანის იმით გელაპარაკოთ, მაგრამ რაღაც ხო მალ-მალე იცვლება ეს თაობები და სულ არის რაღაცა რა განასხვავებს და რა ამის გავსებს და მგონია, რომ აი ჩვენი გამოწვევები რაც იყო, რაც უფრო რაღაცა ეკონომიკური და ძალადობრივი და ესეთი გარემო იყო ეკონომიკური პრობლემები, გარეთ ძალადობა და დაქცეული ქვეყანა და ასე შემდეგ. შეიძლება თქვენ გაქვთ აღქმა რომ რაღაცა უკეთეს სივრცეში ცხოვრობთ, მაგრამ გამოწვევები პრინციპში თითქმის იგივენაირია, იმიტომ რომ არს იგივე ფორმა ძალადობა, ხო, ახლა შეიძლება იარაღიანი კაცი აღარ დარბის ქუჩაში და ნუ
ხანდახანაც დარბის კიდე, მაგრამ ის რაც ხდება ინტერნეტში, სოციალურ ქსელებში, პრინციპში იარაღიანი კაცების სირბილია და ორგანიზებული ბანდების თამაში. ანუ ეს არ არის თარეში, ეს არ არის რაღაცა ვიღაცამ ამბავი კარგად ვერ გაიგო და შეცდომით ცუდად გაავრცელა, ეს არის კარგად დაგეგმილი, კარგად დაწყობილი, თუ რამე მუშაობს ამ ქვეყანაში, ჩემდა ძალიან სამწუხაროდ, კარგად ერთ-ერთი არის პროპაგანდის მანქანა. ერთი რეპრესიული მანქანა მუშაობს კარგად, შესაბამისად უშვებს ხოლმე და მეორე პროპაგანდის მანქანა მუშაობს ასევე შესანიშნავად. და ხო, ეს გამოწვევები არის მნიშვნელოვანი. მე რომ მკითხოთ, ადრე ხო იყო რაღაც დისკუსია იმაზე, სამოქალაქო განათლება ვასწავლოთ თუ არა ბავშვებს. სამოქალაქო განათლება ხო უნდა ვასწავლოთ, მაგრამ მე მგონი კიდევ უნდა ვასწავლოთ ციფრული მოქალაქის უნარჩვევები, იმიტომ რომ ადამიანების ნაწილი ეკრანთან უფრო მეტ დროს ატარებს, ვიდრე ქუჩაში შეიძლება ატარებდეს და დაკარგულია რაღაც ზღვარი რეალობასა და ხო, ერთი ის არის, რომ ეგ ზღვარი მაინც უნდა იცოდე, იმიტომ რომ მათ ბევრი წესები მოქმედებს, რაღაც მაგალითად რაღაც სოციალურ ქსელში შეიძლება ვიღაცამ ისე გაგლანძღოს, რომელიც ქუჩაში შეხვდება, ესე ვერ გაგლანძღავს და ნუ უნდა იცოდე რა ათამამებს მას, ხო, ანუ შეიძლება ესეთი ბრუტალური კი არ არის ადამიანი, უბრალოდ მისთვის ხელსაყრელ გარემოშია. ან როგორ გორდება, ანუ ეგ რაღაცები უნდა იცოდე, ხო, თავის დაცვისთვის და ზოგადად გადარჩენისთვის და რაღაცა პრინციპებზე შეთანხმებისთვის და წესების დაცვისთვის, როგორც რა ვიცი, რაღაცა გვაქვს სამოქალაქო კოდექსი, სისხლის საფარდლის კოდექსი, კონსტიტუცია და ასე შემდეგ, რაღაცა წესები აქაც გჭირდება, თუ კი ინტერნეტში პროპაგანდასა და ტროლებსა და ბოტებზე ვილაპარაკებთ, მაგრამ ძალიან სამწუხარო რაც არის, ჩვენი მედიებად წოდებული თუ რა ვიცი მედიებად პოზიციონირებული მედიების თუ რაც ქვია მედია საშუალებების ნაწილი სამწუხაროდ პროპაგანდის ინსტრუმენტია ანუ ის კი ვერ ვიტყვით ჩვენ რომ მარტო ტროლბოტებია ჩვენი პრობლემა არ არის ჩვენი ტროლბოტი იმიტომ რომ ინტერნეტში შედიხარ ეგ ბოლოდინი გაქვს რა ვიცი Facebook-საც და ყველგან დანარჩენგანაც რომ იქ შეიძლება შეგხვდეს ტროლი ხო მარ ტელევიზორს რო თავო ადამიანი და უყურებ არ ვიცი რაღაცა მაუწყებელს ეროვნულ მაუწყებელს, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით აწვდის ხალხს ინფორმაციას. იქ მოლოდინი გაქვს, რომ ინფორმაცია გვხდება და არა პროპაგანდა, ხო? და ეხლა ჩვენ კიდე შედარებით გაწვრთნილი ხალხი ვართ, იმიტომ რომ ამ ტიპის პროპაგანდას ვცნობთ. წინა თაობები, რომლებისთვისაც საბჭოთა კავშირში გაზრდილი მოქალაქეები და იქ ნაცხოვრები, ამ ტიპის პროპაგანდის ამოცნობა შეიძლება უჭირდეთ, ხო? იმიტომ რომ მაშინ სხვა ინსტრუმენტები იყო, სხვა ნარატივები იყო, იმას ცნობენ, მაგრამ ეხლა შეიძლება გაუჭირდეთ ამ ამბიდან, რომელსაც ისმენენ, რა ნაწილია პროპაგანდისტული და რა ნაწილია სიმართლე. ჩემთვის ახლა ძალიან მარტივია რაღაცა რო იწყება ხოლმე, უბრალოდ აი მაგალითად ქვეყანაში რო არის დაძაბული ვითარება, უფრო მეტად პროპაგანდისტულ არხებს უყურებ ხოლმე, რომ გამოვიცნო აი რას შეიძლება აპირებდეს მაგალითად ხელისუფლება, იმიტომ რომ ჩვენი პროპაგანდისტული არხები ხო ძირითადად გავლენა რასაც აქვს და ხალხი დიდწილად რასაც უყურებს, პროცესზე გავლენა რასაც აქვს რა, ხელისუფლების კონტროლირებულია. თუმცა არც მეორე სამართლიანობაში აღნიშნეთ, რომ არც მეორე მხარეს მდგარი მედია სამწუხაროდ ამ პროპაგანდისტული ვნებებისგან თავისუფალია. ყველა მიკერძოებულია მეტნაკლებად ტელესივრცეში. ხო, სამწუხაროდ ტელესივრცე საქართველოში და ეს არ არის ახალი ამბავი, რა ვიცი, რაც მე თავიდან მეხსიერება მაქვს სულ ეგრეა, მაინც დგას ერთეული ჟურნალისტების სინდისზე, ვიდრე ეს არის გააზრებული საინფორმაციო სარედაქციო გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ვიქნებით რაღაცა პოლიტიკური ესეთი გავლენებისგან თავისუფალი. არ ვიცი, არ დავუდგა ამ ქვეყანაში მედიას არასოდეს ეგ დღე, რომ წელგამართული იტყვის, რომ კი ვემსახურები ჩემს აუდიტორიას და ეროვნულ ინტერესებს ვაწვდი ინფორმაციას ისე, როგორც არის, არც მეც არც ნაკლებს. ეგრე არ არის, ხო? მაგასწრება ხოლმე მე აქაც რომ მოდიოდი ამომიგდო Facebook-მა მონანიებაში არის ერთი ძალიან კაი მომენტი ველადი რომ გადმოდგება კომფორტის ფრაზას იმეორებს რომ ძალიან რთულია ბნელ ოთახში დაიჭირო შავი კატა და მithumetes მაშინ როცა იქ ის არ არის და ძნელია გამოწვევა მაგრამ ძალისხმევის შედეგად მოკლედ ამ ბნელ ოთახში დავიჭერ ჩავკატასო და მე მგონი ეგ ფრეს მონაკოთი კარგად აღწერს ბოლო წლებში რაც ხდებოდა და რაც ხდება და ზოგადად ლიტერატურაც და რაღაც კინოხელოვნებაც ძალიან კარგად აღწერს არა მხოლოდ აქ არამედ ზოგადად მსოფლიოს მასშტაბით იმას რაც ხდება. რამდენიმე დღის წინ
და რამდენიმე ხნის წინ უფრო სწორად ალექსანდრე ლორთქივანიძემაც ახსენა, რომ გავცდით 1984-ო და მაგ ნაწილშიც აბსოლუტურად ვეთანხმები, რომ ანუ 1984 და თუნდაც რაღაც პატრიარქის შემოდგომა ანას შემდეგ ეგ ლიტერატურაც ზუსტად იმას ემსახურება თავის მხრივ, რომ ადამიანებმა რაღაც ხელჩასაჭიდი იპოვონ და გაარჩიონ ერთმანეთისგან, რა შეიძლება იყოს არასწორი და რა სწორი, მაგრამ ამის მიუხედავად მაინც ვაწყდებით ისეთ პრობლემებს, რაზეც უკვე ვისაუბრეთ თავის მხრივ ტელემედია საშუალებების ნაწილში. არა მარტო ტელემედია, ონლაინ მედიაც იგივე, აი სააგენტოები თუ არ ვიცი რაღაცა, ვითომ ონლაინ გამოცემები რაც არის, ხო, რომ შეისწავლო ეს ქსელი, აღმოაჩენ, რომ მაგალითად არსებობს რაღაცა Guardian-G, რომელიც ნამდვილში რაღაც ვიღაცას უგნევს თავგზას, რომ ეს არის ხო, სანდო წყარო, მაგრამ ნუ არის არ ვიცი რაღაც ტრეში. მარტო Guardian-ს კითხულობენ, არა ეს Guardian-ი. ესეთი, ანუ ადრე ხო იყო ხალხი ენდობოდა იმას, რაც გაზეთში წერია, ანუ და დაწერილია, თანამედროვე მედია არსებობდა, ხო, ერთი არხი რო იყო რაღაც, რომელიც ცალსახად კრემლის თუ არ ვიცი, კომუნისტური პარტიის კონტროლირებად იყო. და ეხა ხო, ანუ ეს ხალხი ამბობდა, რომ აი რა იცი რო ეკითხებოდი, გეუბნებოდნენ, რომ რა ვიცი, გაზეთში წერია. ეხა ამბობენ, რომ ხო, აი ინტერნეტში წავიკითხე და სად ინტერნეტში მისთვის ძალიან ბუნდოვანი, იმიტომ რომ არ ამოწმებს ადამიანს მისთვის ეს არც არავის უსწავლებია, არც არსად არავის აუხსნია. შედის ინტერნეტში, რომელიც არის უსასრულო სამყარო, და იქ რას გადაეკიდება დაღლილი ადამიანი, რომელიც არ ვიცი, სადღაცა ბირჟაზე სკროლავს, თუ საცხობში პურის ცხობებს შორის რაღაცა ინფორმაციის მიღებას ნახულობს, თუ რა ვიცი, სულად ძალიან კეთილმოწყობილი ზის თავის სამზარეულოში და რაღაცა სიგებს რთულია მაგისი დადგენა, იმიტომ რომ ჩვენთვის ხა პროფესიაა და ვიცით წყაროს სანდოობა და ვერიფიკაცია ინფორმაციის და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვეულებრივმა მომხმარებელმა ეს რო არ იცოს, ხა ამის გამო არც დასაცინი, არც დასაძრახია, არც არაფერი. უბრალოდ ესეთი ქსელების არსებობა ხელს უწყობს იმას, რომ ადამიანი გეუბნება, რომ ნამდვილად ვიცი, რატო იცი, წავიკითხე, არ წაიკითხე ინტერნეტში და ინტერნეტი რა არის. ეგეთი შემთხვევები, რომ რაღაც გულგახეთქილი დამიძახებს, რომ რაღაც ეს წავიკითხე და ყოველთვის ვცდილობ, რომ ისეთი რაღაც საინფორმაციო საშუალებები, რომლებიც მის ფიდზე ვარდება ხოლმე, რაღაცნაირად ალგორითმის ტყვეობაში ხარ. აი მან თქვენი გამოცდილებით რა არის საუკეთესო გადამოწმების გზები, იმიტომ რომ ადრე თუ პირობითად ერთი არხი იყო საბჭოთა კავშირის დროს, ეხლა მას ყველაფერი ხდება და მაშინდელი არსი უბრალოდ ფორმას იცვლის და ეხლა ითარგმნება სააგიტაციო მეთოდებში, ფეიკებში, რაღაცა მატყუარ ჰედლაინებში და მან რა არის ხო, კლიკბეიტებში და ასე რაც ან თუნდაც ამოგლეჯილი ფრაზების გამოქვეყნებით და აი მაგისგან რითმე როგორ უნდა დავიცვათ თავი, იმიტომ რომ არის მე მგონია რომ ზოგადად აურაცხელი პრობლემების მოგვარების ორი მარტივი გზა არსებობს, ვიყავთ უფრო ჭკვიანები და უფრო მდიდრები, ოღონდ ეგ ქათამი და კვერცხის ამბავია, ჯერ გამდიდრდეთ და დავჭკვიადეთ და ვჭკვიადეთ თუ ჯერ დავჭკვიადეთ და მე ბუნებრივად გამდიდრდებით, იმიტომ რომ ჩვენი პრობლემების უდიდესი ნაწილი გარდა იმისა, რომ ხა დეზინფორმაცია მართლა ჰიბრიდული ომის იარაღია და ყველა ჩვენი მტერიან შორეული არაკეთილის მსურველი ან ახლო იყენებს ამას საზოგადოების ფრაგმენტაციისთვის და საბნევად ნიჰილიზმის დასათესად გასაყოფად, გასახლეჩად, ანუ ადრე ამ სიტყვები რომ ესმოდა ხოლმე, მეგონა რომ აი მორიგი რაღაცა ეს არის აბსტრაქტული ცნებები, რომელიც ვიღაცებმა რაღაც პროექტების გასაკეთებლად მოიფიქრეს, მაგრამ ეხლა პოლარიზაცია იმდენად მიუხედავად იმისა, რომ მაინც რაღაცა ისე რომ ვთქვათ, ბრჭყალებში ენჯეოშნიკურ ტერმინის ჟღერადობა აქ ჩვენ საზოგადოებას რო გადახედავ, არ ვიცი, ერთი სიტყვით როგორ შეიძლება ახსნა, პოლარიზებულია ეს საზოგადოება, ძალიან პოლარიზებული, ადამიანებს უჭირთ ერთმანეთთან ლაპარაკი, გაგება სრულიად გაუზიარებელ რეალობებში ცხოვრობენ. ქუჩის აქეთ ამხარეს და იქით ამხარეს ადამიანებს შეიძლება ეგონოთ, რომ ორ სხვა ქვეყანაში არიან, ორ სხვა რაღაცა წყაროებს მოიხმარენ, აი სრულიად შეუძლება, აი დაახლოებით ისე რაღაც რამდენიმე თვის წინ ჰამბურგში მქონდა გამოსვლა იმაზე, როგორ ებრძვიან მედიას სხვა წერტილებში, მე და ერთი გერმანელი, ოღონდ იტალიაში ფიაზე მწერალი ჟურნალისტი ვიყავით პანელზე და ვინაიდან გერმანიაში იყო, მარტივი იყო, მაგითი ახსნა, ყვებოდი, რომ აი ბერლინის კედელი, რომელიც ადრე
ადრე ფიზიკურად არსებობდა და საზოგადოებას ყოფდა ორი ნაწილად, დღეს აღარავის აღარ ჭირდება, იმიტომ რომ ესეთი კედლები არის ყველგან და ხშირ შემთხვევაში ხალხი ამას თავისი ნებით იშენებს, ანუ მაინც და მაინც ის კი არა, რომ ყოველთვის ვიღაცა პუტინი თუ პრიგოჟინის ტროლების ქარხანა თუ ადგილობრივი სატელიტები აკეთებენ ამას. ეს სისტემა, ეს ეკოსისტემა ისეა გაკეთებული, რომ ეს გაბრაზებული თუ პოლარიზებული საზოგადოება თვითონაც თავის აგურებს დებს ამ კედლების მშენებლობაში და ვეღარ ხედავ მე, ვეღარც ჰორიზონტს ხედავ, ვეღარც კედლის იქით ამ ხარეს რა არის მაგას ხედავ, არც სხვა აზრის გაგონება არ გინდა, იმიტომ რომ ეს ღია საზოგადოება, ხო, აი კიდე ერთი რაღაცა ინჟინერული ტერმინი, რომელსაც ვამბობთ, რომ გვინდა, რატო გვინდა, ხო, იმიტომ რომ შეგვეძლოს ერთმანეთის მოსმენა. თქვენ რო თქვით, რომ მიუხედავად განსხვავებული აზრისა, მაინც საჭირო დისკუსია. მიუხედავად მაგისა კი არა, ზუსტად მაგითო, რომ განსხვავებული აზრები გვაქვს და სამყარო მაგითოა მშვენიერი, რომ ერთმანეთს არ გავართ და სხვა ხედვები გვაქვს და რაღაც განსხვავებული პერსპექტივები შეგვიძლია ერთმანეთს გავუზიაროთ. მაგითოა დიალოგიც და დისკუსიას და რა ვიცი, ჩხუბიც თუნდაც რაღაცა სისხლის გარეშე საჭირო და საინტერესო, მაგრამ არ ხერხდება ეს, იმიტომ რომ ეს კედლები და ეს დაყოფილი საზოგადოება და ნაპრალები, რომელსაც ვერ ხდები, შეიძლება ჩავარდე და ჩაიჩეხო შეგდით და არავინ ამოგიყვას. ძალიან ფიზიკურად არ ჩანს, მაგრამ მთელი ეს ეკოსისტემა ამ ნაღმებით არის და კედლებით და ნაპრალებით აგებული. საკუთარ თავს ყვებავს და არც ცდილობ რომ დააღწიო თავი რა. პოლარიზაციას ისიც ემატება, რომ მე როგორც ახალგაზრდა და ბევრ საშუალებას ვადენებს თვალს და ვერ ხედავ არგუმენტირებულ დისკუსიას ქვეყანაში, რაც ალბათ ამ პოლარიზაციის გამოძახილია და როგორც კი დგება რაზე ისურვებდი? ყველაფერზე. ხო, ყველაფერზე და როგორც კი დგება მომენტი, როდესაც კრიტიკული ან არგუმენტირებული შეკითხვა ისმება ერთი მხრიდან მეორე მხარეს, მან არა პასუხი ამ კითხვებზე, არამედ რეალურად თითქოს ეს კონტრბრალდებების ორიენტელი მოდის ხოლმე იმის მაგივრად, რომ თუნდაც პოლიტიკაში, თუნდაც სოციალურ ქსელებში, როცა ერთი არ მეორეს ესაუბრება ხოლმე არგუმენტირებული შეუვა ნაკლებია. საბოლოო ჯამში პასუხის მაგივრად შენ ვიზე რას ამბობ ეს გაქნაკეთები და რატომ ეკითხები დადის საუბარი და მაგიტომაც მეგონი წინ ვერ მივიდიოთ ვერ. იცი რა, ეგეც მე არ დავაბრალებდი პირდაპირ არც საზოგადოებას და მიუხედავად იმისა, რომ კარგს არაფერს არ ვფიქრობ, არც ჩვენ პოლიტიკურ მათზე, არც ჩვენ პოლიტიკურ კლასს, იმიტომ რომ ეგ არის განათლების პრობლემა. რეალურად ჩვენ გვყავს მედიაში ხალხი, რომლისთვისაც ჟურნალისტიკა არ არის რაღაცა ისეთივე ხელობა, როგორც რა ვიცი, პურს გამოაცხობდნენ, ანუ არა მათი მისწრაფება თუ ანუ ამ პროფესიას რამდენად დიდი პასუხისმგებლობა ახლავს თან და მართლა როგორ შეიძლება იქცეს კარგ და ცუდია რაღაც და როგორ არ უნდა ჩაუგდო ეს იარაღი ხელა რატო უნდა იყოს მედია თავისუფალი ხო იმიტომ რომ არავინ არ გამოიყენოს არც არავის სასარგებლოდ და არც არავის წინააღმდეგ უნდა ეს არის ინფორმაციის გავრცელების წყარო ეს არ არის რაღაცა იარაღი რომელსაც მიატრიალებს ასე ვიღაცა ხალხს გადახოცავ ხო ამ იარაღით რატო უნდა იყოს პოლიტიკოსები ჩვენ რეალურად არ გვყავს პროფესიონალი პოლიტიკოსები ჩვენ გვყავს ადამიანები რომლებიც ამ სფეროში რაღაცნაირად მოხვდნენ და აი აგრეთვე იმიტომ პოლიტიკური დისკუსია პარლამენტი რაც ჩვენ გვაქვს პარლამენტი უნდა იყოს მთავარი ადგილი სადაც ადამიანი უყურებს დისკუსიას იდეების შეჯახებას მსჯელობას განხილვას რაღაცა საკითხების სხვადასხვა პერსპექტივებით დანახვას და რას ვხედავთ ანუ არ ვიცი რა რას ხედავთ თქვენ პარლამენტს რო უყურებთ პარლამენტი მსჯელობას ნამდვილად აი სასამართლო მაგალითად მე როის ვიყო რა ქვია რამე გადაწყვეტილების მიღება რომ მომაბარო ალბათ არ მინდა მაგრამ რაღაცა ეგეთი გამოუვალი სიტუაცია რომ ხოს ერთ-ერთ გადაწყვეტილებას რასაც მივიღებ როგორც აი არსებობს რაღაც სამხედრო სავალდებულო სამსახური გავხდიდი რაღაც ორკვირიან სავალდებულო სასამართლოში სიარულის არ ვიცი რაღაცას დავარქმევდი იმიტომ რომ ორი კვირა საკმარისია თქვენია აი ორი კვირა საკმარისია სამი ხდომაც საკმარისია ადამიანები რო ხედავდნენ სასამართლოში რა ხდება აი მართლა დამიჯერეთ რომ ბევრად კარგი ქვეყანა გვექნებოდა, იმიტომ რომ ეს ხალხი მიხვდებოდა, რომ აქ რომ მოვალ მეც ეს დამემართება და ბევრად კარგად გაიგებდა რა საფრთხე გვაქვს. ანუ სასამართლო არის ადგილი, სადაც მართლა დისკუსია უნდა იმართებოდეს, იმიტომ რომ ადამიანების ბედი წყდება, იქ ხო ზოგჯერ სიკვდილის სიცოცხლის, კრიმინალის არსებობის, დანაშაულის შეფასების. აი ხა რო ნახოთ, ახლა სანამ ჩვენ აქ ვლაპარაკობთ, ეს გადაცემა თუ პოდკასტი ხო გვიან გავა, მაგრამ სანამ აქ ჩვენ ვლაპარაკობთ, 400-ზე მეტი ადამიანი არის აქციებზე და დაკავებული და მათი სასამართლოები
მიმდინარეობს პარალელურ რეჟიმში. ეხლა როცა ჩვენ ვlapარაკობთ, რამდენიმე დარბაზი თბილისის საქალაქო სასამართლოში არის ამ ადამიანებით და მათი ადვოკატებით, ბრალმდებლებით და მოსამართლეებით სავსე. ხო, ანუ ეს დისკუსია რომ ნახოთ, აი საქმეების განხილვა, სადაც ადამიანის ბედი წყდება, როგორ მიდის, მიხვდებით, რომ სანამ იქამდე მივალთ პროპაგანდა რა შრება და რაღაცა ადამიანები სოციალურ ქსელებში კარგად და არგუმენტირებულად რატო არ დისკუსიობენ, ის ადგილი, რომლის ვალიც არის, რომ აქ იყოს განხილვა, ამისთვის არის შექმნილი. პარლამენტიც ამისთვის არის, სკოლის საკლასო ოთახიც ამისთვის არის, რომ მასწავლებელმა ბავშვებთან რაღაცეები განიხილოს და მსჯელობა ასწავლოს, სასამართლოც ამისთვის არის, მედია სტუდიებიც ამისთვის არის, რომ იმშელოთ. იქ ეს ყველაფერი არ ხდება. ანუ არის ლანძღვა, ჩხუბი, გულგრილობა, უპასუხისმგებლობა და მერე ნუ აი ვიღაცა დაღლილი ინჟინერი რომ მიდის საღამოს და სკროლავს Facebook-ს, ვერ გადაამოწმებს ის ახლა როდის არის პროპაგანდის სხვა და როდის არ არის. ალბათ ეგეც ერთ-ერთი კრიტიკული პრობლემა, იმიტომ რომ არა თავისუფალი აზრის გაცვლა გამოსვლის სფერო, არამედ თითქოს თუნდაც მედიაზე ვსაუბრობთ, თითქოს ყველა თავიანთი ბაბლისთვის წერს და იმიტომ რომ მე მინახავს განცხადებები და მოკლედ ეგანუ რო ახსენეთ კონტექსტიდან ამოგლეჯილი ფრაზები, ერთი განცხადებიდან ორი სხვადასხვა ამოგლეჯილი ფრაზა, ორი სხვადასხვა აზრით გაშუქებული. ალბათ ეგ ბევრს იძახის თუ როგორ განსხვავებულად ეწყობა თითოეული ინტერნეტ თუ სხვა მედია საშუალებების სარედაქციო პოლიტიკა და კი, აი მეცაც გეტყვი, დიდი ნაწილი იმ ნიუსების, რომელსაც ჩვენ ნიუსებად გვთავაზობენ მეინსტრიმ და არა მეინსტრიმ მედიები, საერთოდ არ არის ნიუსი. ნიუს ხო რა აქვს? უნდა იყოს რაიმე ინფორმაციის მატარებელი ახალი ამბავი. გვცემდეს პასუხზე რაღაც 5 კითხვაზე პასუხს, რა, საერთოდ როდის, ვინ, როგორ. აი, არ ვიცი, ნებისმიერი რომელზეც დაეჭვდებით, რომ აი ეს პროპაგანდისტული არხი ხო არ არის. შეამოწმეთ ამ ტელევიზიების ამ შემთხვევაში, ვებსაიტები. აი, მიხვდებით, რომ 10-დან 8 არის უბრალოდ რომელიმე სამთავრობო უწყების მიერ გამოგზავნილი პრეს-რელიზი, რომლის გავრცელების მიზანიც არის, რომ სამთავრობო უწყების პრეს-რელიზს, რა თქმა უნდა, ის მიზანი აქვს, რომ ხალხი დაარწმუნოს, რომ ყველაფერი კარგად არის, სადღაცა გაიხსნა საბავშვო ბაღის ასაშენებელი პროექტის პრეზენტაცია, ბაღი კი არ გაიხსნა, ჯერ ნუ ეგ მაგაში რა არის ახალი ამბავი, ბაღი უნდა გაიხსნა, საბარავი ძირისთვის გვაქვეყანა ბაღი თუ არ იხსნება, მაგრამ არა, ის რო აშენდეს იმისი პროექტის პრეზენტაცია გაიმართა, ის ბაღი არასოდეს არ აშენდება, მაგრამ აი ამ პრეს-რელიზ მედია სრულიად და ათობით პლატფორმა აქვს ეგეთი ზოგი კონტრაქტით, ზოგი ისე, ზოგი ნებაყოფლობით, რომელიც ამას ავრცელებს, ხო, ანუ ყველაფრის გაგება, აი თქვენ ხო წიგნებია თქვენი ის ხო რაღაცა. აი ყველაფრის განსაზღვრება არის არეული, ანუ ადამიანი ამ უსასრულო ნაკადში ირევა, მედიის ფუნქცია არის გაფილტროს, მთავარი რა არის, არამთავარი რა არის. ამ თავარში აქცენტი რა უნდა გააკეთოს, ფანური ინფორმაცია რა არის კონტექსტში ჩასვას. ამას არაკეთებს კი არა, უბრალოდ ასე ყრის ამ ქაოსს, რასაც იღებს თვითონ და მე ეს ხალხი არის დაბნეული, აი ჯელსომინაც როთა ქვეყანაში ჩემი საყვარელი საბავშვო წიგნი და კიდევ ერთი გამახსენდა იმაზე შავ ნელოთახში რო კატას ეძებს შავ კატას რომელიც არ არის ჯელსომინა ხო როგორ იწყება უსაყვარლესი წიგნია გიждები მართლა მეორე გადაწყვეტილების მიღების უფლება რომ ხო ეს მაგას შევიტანდი სასკოლო პროგრამაში ბავშვებს დავითანებასა ხო ჩამოვწეროთ პროგრამა არა გადაწყვეტილების მიღებები არა ანუ ეგ იწყება რომ არსებობს ერთი პატარა ქვეყანა თუ ქალაქი სადაც მეკობრემ დაიპყრო ეს ქალაქი და შეცვალა წესი და მთავარი წესი რა შეცვალა ედის რეფორმა გაატარა თქვა რომ მე და ჩემი ბანდა ვართ მეკობრეები და ყაჩაღები მაგრამ ჩვენ არავინ არ დაგვიძახებთ მეკობრეებს და ყაჩაღებს ეს პატიოსადი ხალხი აღარ იქნებია პატიოსადი ხალხი ესენ კატა აღარ იქნება ის ვინც კნავის კატა უნდა დაიწყოს ყეფა და ძაღლმა უნდა დაიწყოს კნავილი და ეს ხდება ხო ანუ პურის მაღაზიაში შედიხარ ლურსმანი იყიდება ლურსმნის მაღაზიაში შედიხარ თუ რაც ქვია მაგ მაღაზიას იქ რაღაცა წიგნები დაგხვდება ანუ ყველა აღსანიშნი აღნიშნულს არ მიემართება ხო პროპაგანდისტვის საერთოდ არ არის ძალიან პოლიტიკური და ძალიან საყვარელი წიგნია ერთი ეგ და მეორე
ძმები ლომგულებით სულ მგონია რომ საერთოდ არ არის საბავშვო წიგნი, თუმცა ბავშვობიდანვე თუ შეიყვარებ, მაგითი არაფერი ორივე მართლა ისეთია რა, ნებისმიერ ასაკში მარტივად იკითხება, კარგი პოლიტიკური საკითხია. კონტექსტ შეგვიძლია მოვაგოთ მარტივად. ხო და პროპაგანდასაც ხო რაღაცეები უქმნის ნიადაგს, პროპაგანდა ყველა ქვეყანაში, ყველა ხელისუფალს თუ ყველა მტერს აქ მაგის უნება რომ გამოიყენოს ეს თავისი მიზნებისთვის, მაგრამ ზოგან გამოდის ესტონეთში ნაკლებად გამოდის, საქართველოში მეტად გამოდის. იმიტომ რომ იქ ხალხი უფრო განათლებული და კეთილმოწყობილია, აქ ნაკლებად. მეტად მოწყობილია ნაკლებად. ჩვენი ეს გაუნათლებლობა სამწუხაროდ ძალიან მოწყვლადს გვხდის ამ ყველაფრის მიმართ და თავი რაც უნდა გვახსოვდეს, აი პრინციპი როგორ გადავამოწმო, ეგარი რომ მეკობრეს მართლს ხო არ ვეძახი, პურის მაღაზიაში რომ შევდივარ და ლურს რომ ხდება, ეს ნორმალურია? ანუ ინფორმაციის მიღება რომ მინდა და იქიდან რაც ყველაზე მთავარია, იმას ვერ ვიღებ. ამას ახლა მედია ქვია, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცებს იმას ვეძახით, რაც არ არის ის. და ჩვენც კი ამას ვაკეთებთ, ანუ ის კი არა ვიღაც ადამიანი, რომელსაც შეიძლება პროპაგანდის ინსტრუმენტებზე ნაკლები ცოდნა ქონდეს. არა, ვისაც გქონია რომ ეს ვიცით, რაღაცებს არასწორ სახელებს. აი ეს ნიუსი, რომელიც იქნევს პრესამსახურის გავრცელებული რაღაცა ტექსტი, სინამდვილეში ნიუსი არ არის. ამას ჩვენ ნიუსი არ უნდა დაუძახოთ. ნავით ვიღაცას რომელიც კანონს არღვევს კანონის სახელით სამართალდამცველი რთულია დაუძახო ხო? მან ისიც არის რომ და თუ აღნიშნა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს მაგალითად ჩვენ ჟურნალისტებს შეფასების უფლება, მაშინ კონტექსტში უნდა ჩასვლა. უნდა თქვა რომ კი ბატონო ეს არის სამართალდამცველი, რომელიც კანონის სახელით უკანონობას აკეთებს და აი რატო აკეთებს, იმიტომ რომ ამა და ამ კოდექსის, ამა და ამ უხში წერია რომ ეს ყველაფრის უფლება მას არ აქვს და ჩვენ ვნახეთ რომ ეს კანონი ანუ აი ამ განსაზღვრებას ეს ადამიანი ანუ უბრალოდ კი არ უნდა უთხრა რომ აი მე არ მომწონს ახლა ეს და ვისი ქცევა და ფაქტი მიაწოდო და შეფასების საშუალება და არ არის ეგრე, არავინ არ არის სულელი, არავის არ უნდა ცუდად ცხოვრება, არავის არ უნდა რომ იყოს გაბრიყვებული. თუ კი ადამიანებს ექნებათ ის იარაღები და ინფორმაცია და ცოდნა რატოა მეკობრე და პურის მაღაზიაში პური რატო უნდა იყიდებოდა ეს ისინი ძალიან კარგად მიხვდებიან რომ როცა ეს არ ხდება რაღაცა არ არის კარგად და გაიგებენ ამას რა და აუ იმასაც გეტყვი ვინაიდან წიგნებზე აბნეულ ოთახში შავი კატის ძებნაზე ცოტა რასისტულად ჟღერს მაგრამ ჩემი საბავშვო წიგნებიდან ჩემი კიდე ერთი ძალიან საყვარელი ხუმრობა იყო ლინდგრენის რომელღაცა ნაწარმოებშია მე მგონი ემილში რაღაც შავ ფურცელს დახატავს და ეუბნება რა არის ესა და ხუთი ზანგი ბნელ ოთახშია ხო აი სულ მიკვირს რომ ბავშვობაში ისეთი რაღაც საყვარელი ხუმრობა იყო და ეხლა ალბათ ძალიან რასისტულად ჟღერს ეს ეწერა ზანგი, ხუთი ზანგი ბნელ ოთახში. მაგრამ ხო, ჩვენ რაღაცა ეგეთ სივრცეში ვართ, ხა რაღაცაში ვართ გამოკეტილი. აი იდეაში რასაც ჩვენ უყურებთ, აი ჩვენი მედიის დიდი ნაწილი მართლა შავი ფურცელია, რომელზეც ვიღაცამ შეიძლება გითხრას, რომ ეს არის შავი კატა ბნელ ოთახში, ვიღაცამ თქვას ხუთი ზანგი ბნელ ოთახში, ეს სიამდვილეში უფს რაღაც გაუგონარი გამოქვაბულია, რომელთაც ვერ გამოვდივარ. მან ისიც არის რეალურად, რომ ხანდახან არა ყალბი ამბავი და ფაბრიკაცია, არამედ რასაც იძახის სიმართლეა, მაგრამ ან რიცხვებით манипуляცია, ან სხვა რაღაც ეგეთი. ეგ არის პროპაგანდის ოქროს წესი, რა იყოს 80% სიმართლე და 20% თუმცა გააჩნია 20%-ს რას გააკეთებ და რას იტყვი. შეიძლება ტიტველი ტყუილიც იყოს. რასაც უსმენ ხოლმე სიმართლეა, მაგრამ მე რო გადავხედავ ისეთ პერიოდიდან აქ მოყვანილი ინფორმაცია, ან ისეთი რაღაცები დეტალები გამოყენებული, რაც სიმართლეა, მაგრამ რეალურად კონტექსტიდან ამოვარნილია და არაფერს არ გაძლევს, ან პირიქით შეგაცდენს. აი ინფორმაციის კრიტიკული გააზრება მაგ ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთი მხრივ ახსენეთ ის, რომ ჟურნალისტის მოვალეობა არ მიეწოდოს ფაქტი და რაღაც თავის პოზიცია არ უნდა ჩანდეს ამ ყველაფერში და თუ ასე იქცევა ჟურნალისტი, მეორე არის ინფორმაციის კრიტიკული გააზრება და რაღაცას შეხედო კრიტიკული თვალით და თუნდაც ის რაც ბერი შენ აღნიშნე, რომ რაღაცნაირად საჭიროა ის 80% სიმართლე და 20% ტყუილი გადაამოწმო და ნახო სტატისტიკაში გატყუებს ვიღაც თუ რაღაც რიცხობრივ მონაცემებში, ხო თუ ჭკუაში, აი მაგ ნაწილში როგორ შეიძლება რომ დავიჭიროთ რაღაცა ის ოქროს წესი თუნდაც რომლითაც შეუძლებთ რომ გადავამოწმოთ რაღაცა კრიტიკულად და გავიაზროთ კრიტიკულად ესეთი ინფორმაცია.
იცი არ ვიცი მე ზოგადად მე გვი ჟურნალისტიც მაგიტოვა რომ არ ვუყურებ ყველაფერს უბრალოდ ყველაფერს ვუყურებ ეჭვის თვალით არაფერს არ ვუყურებ ისე რომ ეს ნამდვილად ესე ახლა შემოვედი ამ მიკროფონს დავხედე რომ აი ეს მიკროფონი გუშავებს თუ უბრალოდ დეკორაცია რომ ვიცოდე როგორ იმიტომ კი არა რომ რაღაცა პრობლემა მაქვს ვიცოდე როგორ მოვიქცე ანუ მასთან ახლოს დავჭერ შორს დავჭდე აი მაღაზიაში რომ შევდივარ ვუყურებ პურს რომელსაც ვყიდულობ დღეს გამომცხარია თუ გუშინ გამომცხარია ვერ გეტყვით რომ ხალხის დიდი ნაწილი ამას აკეთებს. მე ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ რა ვიცი, მიყვარს ჩემი თავი პატივს ვცემ და არ მინდა რომ გუშინ წინდელი პური მომყიდო როგორც დღევანდელი პური, ხო? ამბავზეც ეგრე ვუყურებ, ანუ რაღაცას რომ მეუბნებიან, ვამოწმებ, რატომ მეუბნებიან ამას, იმიტომ რომ ეს ხო არ არის ლიტერატურა, რომელსაც ვიღაცა მწერალი იმიტომ ქმნის, რომ მისი საქმე ეს არის, ანუ ეს არის რაღაცა ინფორმაცია, რომლის გავრცელებასაც ყოველთვის აქვს რაღაცა მიზანი. ნუ როცა ოფიციალური წყაროებიდან მოდის, ხო, ან საეჭვო წყაროებიდან და პირველი ეგ არის, ეგ უნდა იკითხო, რატომ მიყვებიან ახლა ამას, აი რა უნდათ ამითი რომ მითხრან. და მაგას თუ იკითხავ, ძალიან მარტივად მიხვდები, როგორც იმ პურზე ნახულობ, როდის არის გამომცხარი, მაგასაც უცბად მიხვდები. მთავარია ეგ იკითხო, ანუ უბრალოდ კი არ იყო ეს მომხმარებელი, რომ რასაც რაც შემხვდება ყველაფერს ჩანთაში ჩავიყრი და წავიღებ, იქნებ როდეს მე გავამადგეს. არა, რატომ აძლევს ახლა ეს ამ რაღაცებს? რაც მინდა, იგივე არ იდეაში თუნდაც ეგ მიკროფონი შემოწმებაც გარემოში ადაპტაცია თუ რაღაცა იგივე. ხო, ანუ მაგას ვაობ, ეს ყველაფერი მე გადარჩენისთვის მჭირდება, ანუ ის კი არა, რომ განსაკუთრებით გონება მახვილი კი არ ვარ. რა ვიცი, რა ხო უნდა ვიცოდე როგორ მოვიქცა, ხო? თუ არ ადაპტირდი ვერ გაიგებ ის გადაიცვა. ეგ ინფორმაციაც ეგრეა, თუ არ იცი რა ხდება შენ გარშემო, გიჭირს მე იქ გაიკვალო გზა რა, რაღაცა წამოედები, არასწორ ინფორმაციას გაავრცელებ, ვიღაცაზე ცუდს დაიჯერებ, ვიღაცას სილს დაწამებ და რატო, როცა შეიძლება რომ წესიერად მოიქცე, ხო? მარიამ რაც ახსენა ინფორმაციის კრიტიკული გააზრება, აი ზუსტად ეგ გარემოში თუ არ ადაპტირდი, რომ თუ ვერ მიხდრისგან დაიცვა თავი, მე მარტივად იყიდები ისეთ რაღაცებზე, როგორც არის პირობითად ძალიან ბევრი გვაქვს ეგეთი თითიდან გამოწვეული რეპორტაჟები, რომ რაც თავი ეპატაჟური და სკანდალური იყოს და ითამაშო ვიღაცის გრძნობებზე. ოკეი, მანდაც ორი რამეა. არის ერთი ეპატაჟური და სკანდალური, როცა ადამიანს გონია, რაც უფრო ხმამაღლა იტყვის ტექსტს, თუ რაც უფრო აასწრაფებს კადრებს, მით უფრო დრამატულ ვითარებას დახატავს და მეორეა ძალიან მშვიდად მოგიყვებით, როგორ ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი კარგად, იქ ჩანს რომ კარგად არ არის, იმიტომ რომ შეუძლებელია იმის დამალვა, რომ ყველაფერი კარგად არ არის, რაც არ უნდა კარგი ოსტად იყო, მაგრამ ამას ისე მშვიდად მოგიყვები, რომ შენ ჩემგან არასოდეს არ გადაართავ, იმიტომ რომ აი ძალიან დაღლილი ხარ, შენ ციცი რომ კარგად არ არის და მე რომ მშვიდად გელაპარაკები, მშვიდდები, რაღაც საფრთხის შეგრძნებას იხსნი, ანუ ეგ მანიპულაციები ხო, ანუ გააჩნია რა მიზანი გაქვს ხალხის იმაში დარწმუნება, რომ ყველაფერი კარგად არის თუ იმაში დარწმუნება რომ ყველაფერი ძალიან ცუდად არის. მედიის საქმე ეგ საერთოდ არ არის რომ ხალხი რამეში დაარწმუნოს. ანუ მედიამ უნდა აჩვენოს რაც არის და ის ხალხი გადაწყვიტავს ხა ეს კარგია თუ ცუდია. იყვიროს თუ შვიდიტონით მოუყვეს დანარჩენებს როგორი ამბები მქონია ამ ქვეყანაში. მე მაგაზეც უმახსენდება ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან ჩამჩა ანიმეზე იყო რეპორტაჟი, სულ იხსენებ ხოლმე 1-3 წლის წინ, მეგონი იმედზე გადიოდა და 14 წუთიან რეპორტაჟს უყურებ. კი ვიცი რაც ხდება, აშკარად წარმოდგენა არ აქვს რაზე საუბრობენ, მაგრამ თან უყურებ ბოლომდე რომ მეთქი სადამდე ჩავალთ და მე რო ხვდები რომ ჩემზე საერთოდ არ არის გათვლილი ეს რეპორტაჟი, უფრო შობლებზე რომ თითქოს ანუ დემონიზების ტექნიკა აქტუალურია ჩვენ ქვეყანაში გაგიკვირდებათ და რაღაცეების საფრთხედ წარმოვაჩინოთ და მე ეს იცვლება მე რა თქვენ ხარ ვიყავი მაშინ იყო გოთებზე ეგეთი სიუჟეტები იმიტომ რომ მაშინ რაღაც ბევრი ხალხი როქს უსმენ და კლუბები ნაკლები იყო და რაღაცა გოთურად ჩაცმული ხალხი იყო და ეს პერიოდულად აკეთებდა ხოლმე სიუჟეტებს რომ ესენი საფლავებს ეკატებს ჭამდა სატანისტური რიტუალები მე რო ეს კულტურა მოკვდა ახლა რაღაც ანიმეები გამოჩნდა და ახლა აი იქ რა ხდება ხო ან რაღაცნაირად ეგ არის ცდელობა რომ ანუ პროპაგანდა სიამოვნებაში მარტივი რაღაცები აქვს მტრის ხატი ჭირდება ვიღაცა გმირი რომელიც ამისგან დაგიცავს ჭირდება ნიჰილიზმი ჭირდება ყველაფერში დაეჭვება რომ არაფერი ის არ არის ძალიან კაი წიგნია არაფერი ნამდვილი არ არის და ყველაფერი შესაძლებელია რუსეთის ამბებს აღწერს ბრიტანელი ავტორი ყავს აი ეგ ხდება რეალურად იქ სადაც პროპაგანდა ამთავარი ანუ არაფერი არ არის ის რაც არის მაგრამ ყველაფერი შეიძლება მოხდეს ეხა აქაც მაგას უყურებთ ბევრ სხვა სივრცეში მაგას უყურებთ ოღონდ ძალიან სამწუხაროდ ცუდი ამბავი კი არა და ცრუ ამბავი და პროპაგანდა და დეზინფორმაცია ვრცელდება 10 ჯერ უფრო სწრაფად ვიდრე
ნამდვილი ამბავი. ჯერ ერთ იმიტომ რომ ქსელია, მე იმიტომ რომ რაღაცა მარტივად იქნება და გადამოწმება, ანუ რასაც ახლა მე რესურს ვდებ რომ რაღაც ამბავი დავწერო, რომელიც 5 წყაროს უნდა გადავამოწმო და ყველაფერი. ამ დროს სტროლები და ბოტები უბრალოდ წერენ. ხო, აი რაღაცა იმას აიღებენ ფოტოს, რაღაცა ტექსტს შეთხლუზნიან, ესე ცუდად რომ ვთქვათ და ასინქრონებენ და გაუშვებენ ამ რა ვიცი, აურაცხელ გვერდებზე, ხო? და მე შენ მინდა უკან მიდევნებული ლამპარივით რა, ამ შენი სწორი ინფორმაციით. რომელიც არ ეწევა, იმიტომ რომ ის უკვე გავარდნილია, რაკეტასავით არის გავრცელებული და ხო, ეგეც არის მედიებსაც ჭირდებათ და მოქალაქეებსაც გადაწყობა თავისი სტრატეგიების, იმიტომ რომ არ ვიცი, ბევრ განყოფილ ვარ ეგეთ ტრეინინგზეც, დისკუსიაზეც, მსჯელობაზეც, ლექციაზეც, სადაც მსჯელობენ, რა უნდა ვუყოთ დეзинფორმაციას, როგორ ამოვიცნოთ, როგორ ვიპოვოთ, როგორ ვამხილოთ, როგორ ვებრძოლოთ, მაგრამ თავარი ის არის, რომ უნდა გინდოდეს. ხა თუ ადამიანს არ უნდა იმის გაგება, რა არის პროპაგანდა და რა არ არის პროპაგანდა, ვერაფერს ვერ გააწყობ. თუ დაფიქრდება რაღაცებს თვითონაც ხვდება, მაგრამ არ ფიქრობს. თუნდაც ეგ არ ფიქრობს, იმიტომ რომ სისტემაა ეგრე მოწყობილი, რომ მან არ უნდა იფიქროს. არავის არც ერთ ცუდ მართველს ან ბოროტა იმას პროპაგანდისტს არ უნდა რომ ადამიანებმა იფიქრონ. ყველა ცუდ მართველს უნდა რომ ხალხი იყოს ღარიბი და უტვინო, იმიტომ რომ არის უფრო მარტივი სამართავი. ეგ სწრაფმოვალი ტყუილით, ნუ სიმართლეზე სწრაფმოვალი ტყუილით იმის ბრალია, რომ მე მგონი თუნდაც სტროლები და ბოტები, რაზეც ნელა სწავლობთ ხალხი გარჩევას. ხო, ნელა. მაგრამ მაინც ანუ დიდ საზოგადოებრივ ხმაურს ქმნიან ხელოვნურად და მანდ გარდა იმისა, რომ ახლა უკვე ზიზღის ენით და სიძულისტი რეჟიმით არის სოციალური ქსელების სავსე, მაინც რთულია რომ ვიძახით რომ თეილერს ნევროზი გაკიდებული მაგის ბრალიც არის სულ რომ ხედავდე რომ ეს ტროლია ბოტე მაინც სადღაც იკარგები და მე იმ ემოციას რო აყვები მე სიმართლის პოვნაც უფრო რთულია ხოლმე მე მქონდა რამდენიმე ხნის წინ ეგეთი შემხვდა Facebook-ზე ისევ და ისევ რომ რაღაცა კონკრეტულ დროს, კონკრეტულ საათზე ჰქონდათ ადამიანებს, ანუ რამდენი სხვადასხვა ადამიანის პროფილი გაკეთებული, ერთ და იგივე დროს ატვირთული ფოტო, ზოგი რაღაც სხვა უნივერსიტეტში სწავლობდა, ზოგი სხვაგან და რაღაცა ერთ ყაიდაზე იყვნენ ყველანი. ლეგიონია მათი სახელი. ნამდვილად ასე შეიძლება ითქვას. მარტო Facebook-ზე მომჩნევდი ხოლმე და ეხლა დავამოღამე რომ Instagram-ზე პოსტების YouTube-ზე ჯერ არ შემიმჩნევი. YouTube-ს კომენტარებს არ ვკითხულობ. მე წავიკითხოთ ხოლმე რომ. მაგრამ Instagram-ზე შემომჩნიე. ეხლა მანდაც დავიწყე შემჩნევა. კი, იმიტომ რომ მიხვდნენ რომ მე TikTok-ს არ ხმარო პრინციპული მოსაზრებების გამო, მაგრამ მე მგონი მანდაც ხო, ანუ არიან და ჭარბად არიან როგორც პროპაგანდისტები, ასევე ტროლები და ბოტები, როგორც TikTok-ის აქტიური მომხმარებლები და კრიტიკულად ამ პლატფორმის მაყურებლები ამბობენ. ხო, ყველგან არიან, რა თქმა უნდა, რატო არ იქნებიან? მათი საქმე ეგ არის, რომ ყველგან არიან ნორლები. ხო, ბოტებს არის მეორე არის, აი როგორც განათლება და ეკონომიკა ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ცოტა ქვეყანაა ისეთი, სადაც მოსახლეობის ინტერნეტის მქონე მოსახლეობის სრული უმეტესობა თითქმის მუდმივად Facebook-ის ჩართული აპლიკაციით თუ ვებსაიტით ცხოვრობს, ხო, იმიტომ რომ რა ვიცი, აი თუ გყავთ ვინმე არაქართველი და არასაქართლოში მცხოვრები, მაგალითად ევროპელი მეგობრები, კითხეთ დღეში რამდენ საათს იყენებენ Facebook-ს, რა ვიცი, შედიან 1 საათით არც კი. აი ჩვენ მუდმივად ჩართო, აი ჩვენი ტელევიზიაც ეგ არის, რადიოც ეგ არის, ნათესავიც ეგ არის, ბირჟაც ეგ არის, კინოც ეგ არის, თეატრიც ეგ არის. ანუ ყველაფერს მან, იმიტომ რომ საჯარო სივრცეები არ გვაქვს, ანუ პარკიც კი არ გვაქვს, სადაც აი ჩვენ სამი ახლა რომ მოგვინდეს, წავალთ და გავისეირნებთ ისე რომ ახლოსაც იყოს, გზაში საცობში არ მოვხვდეთ და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს თბილისში ცენტრალურობაზე ვართ ახლა ადგილას, ხო? შეგვიძლია გადავიდეთ. მაგრამ ანუ აი რეგიონებში ვთქვათ, არც ძალიან რეგიონებში აგერ აქ თბილისიდან 120 კილომეტრში რო გახვიდე, აი სად უნდა წავიდეს ეს ხალხი, ხო? კაფე არ არის, კაფეში წასასვლელი ფული არ არის, კინო არ არის, თეატრი არ არის. აი არაფერი არ არის, სანაყინე არ არის პატარა ქალაქებში, წიგნის მაღაზია არ არის, წიგნის მაღაზიას ფული უნდა. ანუ ესე რომ შეიკრიბოს ხალხი, აი რაღაცა 10-5 მე-10 კლასელი წავიდეს გაკვეთილების მერე
სადღაცა, ხო? ამას უნდა სივრცე და ფული, არც ერთი არ აქვს. ამიტომ რა შრება შედის Facebook-ზე ან Instagram-ზე და იქ ეხება აი ამ დაუსრულებელ ალგორითმების, ტროლების, ბოტების უსასრულო წრეში და გარყევს ეს სისტემა, ხო? აი რაღაცა იმაში რო ხარ. ჰიპნოზის მდგომარეობაში ირაგდებს ჩვეულებრივად. აღმოჩნდა რომ ფილიპინებია ჩვენარი ქვეყანა, სადაც ასევე 98% ინტერნეტის მქონე ადამიანების მუდმივად არის Facebook-ზე მიჭეჭული და ყველაფერს აკეთებს იქ და რა ვიცი ფილიპინებს თუ შეხედავთ საშინელ დღეში ვართ ყველა დაირად. ცოცხლე ეკეთები შეგიძლია. ხო, ანუ მაგიტოა რომ აღარ გვჭირდება გარეთ ბერლინის კედლის მსგავსი კედლები და ყველაფერი ინტერნეტში გვაქვს და პროპაგანდა მან გვებრძვის, იმიტომ რომ ჩვენი ნებით, ჩვენ ბევრ დროს ძვირფას დროს, იმიტომ რომ რა ვიცი, ცოტა რამე გვაქვს ეგეთი ძვირფასი ადამიანებს, როგორიც დროა, ხო? ნებაყოფლობით ვაძლევთ რაღაცა სისტემას, რომელიც მე თავის ჭკუაზე გვატარებს. და ნუ მეორე კიდე რაც ძალიან მინდა განსაკუთრებით ახალგაზრდებმა თავიდანვე იცოდეთ, რომ სხვისი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ თქვენ თვითონ უნდა იცოდეთ რა გინდათ, ხო? ანუ რა მნიშვნელობა აქვს, რას გიწერს ვიღაცა ტროლი იქნება თუ მეზობელი ქალი თუ რაღაც ბიძაშენის კურსელი თუ რა ვიცი, ვინც არ უნდა იყოს. ანუ შენ თუ იცი რომ მართალი ხარ აი ხო, რა ვიცი. აი ხა მე რო გითხრა რომ ულვაში არ გაქვს და სხვიზე საყურე გაქვს, ხო იცი რომ არ გაქვს და ანუ ულვაში გაქვს და სხვიზე საყურე. აი რა უნდა შევცვალო ამით, ხო? აი ხა რო გითხრა რომ აი ქერათ გაქვს და არ გიხდება. აი რა შედეგი, ხო? რაღაცეები ხო იცია რა ადამიანმა და ну რა ვიცი, რაც იცი, იმაზე აღარ უნდა გაინტერესებდეს სხვისი აზრი და რაც არ იცი, იმაზე სანდო ადამიანებთან უსაფრთხო სივრცეში უნდა ცდილობდე ამ ინფორმაციის მიღებას. სულ მოხმე დაკარდაკა რომ აი შეუძლებელია, არ ვიცი, მედიაც დაანცადოს, Facebook-ზე ვიღაცამ დაწერა რაღაცა და ეს ადამიანი ხდება ექსპერტი რაღაცის. რატო? ანუ გადამოწმე იქნებ კიდე ანუ იქნებ მაგის პარალელურად კიდე ხარვარდის ის არის, რა ქვია, კურსდამთავრებული, მაგრამ იქნებ არავინ არ არის და მარტო ეს აი მე ერთი ფოტოსავით იქნებ მარტო ეს ერთი სტატუსი აქვს, ხო? ანუ იქ რაღაცის გაკეთება არ ნიშნავს, რომ ეს ან სანდოა, ან კარგია, ან ცუდია, ან არასანდოა, უბრალოდ უნდა შეამოწმო ვისთან გაქვს საქმე, რასთან გაქვს და საერთოდ ეს სივრცე როგორია, იმიტომ რომ ეს ხო არ არის რაღაცა ღმერთის განმოცემული დედამიწა, სადაც ხადამგელი ერთად უნდა ზოვდეს. ეს არის 1000 პრობლემების მქონე სისტემა, რომელიც ძალიან მოწყვლადია ბევრი რამის მიმართ, რომელიც ამით აკეთებს ფულს, ჩვენ ვართ მათი მაშენებლები, მკვლევარები და მთელი ამ ჩვენი დროით და ყურადღებით რასაც სოციალურ ქსელებში ვატარებთ, ვიღაცა სხვები ცხოვრებას იწყობენ და ჩვენ ესე კარგად გამოვიყურებით. ალბათ ბერლინის კედელი ორივე მხრიდან თუ არ დაინგრა, ანუ ის ერთი მხრიდან დაინგრა, მაგრამ ჩვენ ეს მედია წიგნიერების ბერლინის კედელი მე მგონი ორივე მხარემ უნდა ჩამოაგროთ და აშკარად ნაბიჯების გადადგმას ჭირს და მაგაზე ალბათ ყველაზე კარგი მაგალითი რაც ბოლო პერიოდში მახსენდება, არჩევნების პერიოდამდე იყო მთავარმა არხმა დადო სურათი და პროევროპული საცობი ეწერა და მე იმედი ლაივში გამოიჭრა რომ ესო 3 წლის წინანდელი ფოტოაო და მან მივხვდი რომ ორივე მხარეთ ორივე მხარე შეთანხმდა რომ მოდი აშკარად ორივე დეზინფორმაციის ომშორტ გადასულები და მე იმაზე კი არ ვიფიქრობ რომ ჩემი მხარე მრავლად სწორი იყოს და სიმართლე გავავრცელო. რა თავარია მე ჩემი აზრი უფრო გავრცელებული იყოს ვიდრე იმისი და თუ კი სიმართლის გარდა სრულ და კალდ ინფორმაციას გამოვიყენებ, მოდი ეგეც მოსულა და აი ძალიან სიღრმისკენ მივდივართ მე მგონი. ხო, მაგრამ მან ნახე ძალიან ჭკვიანურად მოიქცა ბრძენი ქართველი ხალხი. ბრძენმა ქართველმა ხალხმა არ დაიჯერა რომ ეს იყო პროევროპული საცობი და იმასაც ყენ აქციაზე, რომელიც ძალიან პრინციპულ რამეს იცავდა არჩევნებს, რომელზე მნიშვნელობა ის მოქალაქეებს თითქმის არაფერი არ აქვთ და საკუთარ ხმას არ გავიდნენ, იმიტომ რომ მიხვდა რომ ეს იყო ტყუილი და ადამიანები, ვინც ესეთ ტყუილს გეუბნებიან, მათი ნდობა არ შეიძლება. და ამის პარალელურად ნახეთ რომ სხვა ასევე პრინციპული რაღაცები დასაცავად გავიდნენ და აღარასოდეს შიგნით აღარ შემოვიდნენ. ანუ ეგეც პასუხია დეზინფორმაციაზე. რა როცა ვიღაცა რაღაცა ეგეც გიკეთებს და საზოგადოება ხვდება რომ ეს არის ტყუილი. არ ვიცი ხა არ ვარ დარწმუნებული რომ ისინი მეორედ ამას აღარ გააკეთებენ, მაგრამ დაფიქრდებიან ყველაზე ცოტა ამან როგორ იმოქმედა, ხო? ან პირველად რატო უნდა გააკეთო, როცა მედია ქვია არ მესმის, მაგრამ ხო, ნუ ეგ ხალხის პასუხიც არის ხოლმე პასუხი, რაზეც ფიქრდებიან და უბრალოდ ეგ რაღაც დიდ
ეგეთი მეწვრილმანეობა, როცა ეგეთ წვრილმან ტყუილებზე მიდიხარ ადამიანი და ეგეთ პროპაგანდა, იაფასიან პროპაგანდას აკეთებ ძალიან დიდი მიზნების და დიდი ამოცანების შესრულებაში გიშლის ხელს, იმიტომ რომ მართლა მაგ დღეებში გქონდა პრობლემა, რომ არჩევნების ლეგიტიმურობის საკითხი გადაწყვეტილიყო, საზოგადოება იმის კვებაში იყო, მოგვყარეს არჩევნები, წაგვართვეს, გააყალბეს თუ არა, ანუ რა მოხდა და საერთოდ ეს ბოლო არჩევნებია, რომელიც ჩატარდა, თუ კიდევ გვექნება არჩევნები და ის როგორი იქნება და ნუ აი რაღაც ეგზისტენციალური კითხვების გარშემო იყო საზოგადოება წესით დაფიქრებული, გაბრაზებული და შეშფოთებული და თვითონ გამოწვეული რაღაც რეპორტაჟები რაც ვახსენეთ, თუნდაც ეგ თემაც რაღაცა მოგონილს ჰგავს იმ მდგომარეობაში. იმიტომ რომ აი ის როა რაღაც არ ვიცი რომ კლასში ისწავლება პირველში თუ მეორეში მგელი მოდის და ეს მგელი არასოდეს როა მოვა და ის ბავშვი მე მართლა მარტო რა დარჩება მგელთან. არ შეიძლება რაღაცა იძახო, იმიტომ რომ რა ვიცი მეს უმესმის რომ აი ეს ნამდვილად ბოლო წვეთია, უბრალოდ ქართველი ხალხი ამას აღარ მოიწევს, ქვეყანა კატასტროფაში მიდის, გადავიჩეხებით და ნუ არ იჩეხება. მე ეს ხალხი ხვდება მართლა კატასტროფის წინაშე როცა აღმოჩნდება, რა ვიცი, ამდენჯერ თუ არ გადავიჩეხე, ალბათ ახალც არ გადავიჩეხები და მე გადაიჩეხება ოღონდ. აი ხა მაგალითად ძალიან ახლოს ვარ გადაჩახვის ზღვართან, მაგრამ იმდენჯერ უძახეს რომ გელი მოდისო, რომ არ იცის. იჩეხება თუ არ იჩეხება, რა შურება. საყოველთაო განუკითხავების დროს რა, ანუ მაინც უნდა ვიკითხოთ, როგორ გადავამოწმოთ თქვენ როგორც ჟურნალისტი პირობითად როგორ ამოწმებთ ინფორმაციას სანამ მიქამდე მიხოთ რომ დაიჭრებთ, ну, გარდა იმისა რომ ამოწმებთ კრიტიკული თვალით შეხედა. იცი რა არის, ოქროს წესია რომ ერთი წყარო არასოდეს არ არის საკმარისი, მინიმუმ ორი უნდა გყავდეს, თუ მეტი გყავს, მით უკეთესი. ეს წყაროები არ უნდა იყოს ჩვენ სამი, რომელიც ერთ ოთახში ვზივართ და ადვილი შესაძლებელია რომ ხა შევთანხმდეთ და გავიდეთ მეორე ოთახში როგორც სამი წყარო. უნდა ვიყოთ დამოუკიდებელი წყაროები ერთმანეთთან შეუთანხმებელი პოზიციებით და ასე შემდეგ. ეგ როცა მე როგორც ჟურნალისტი და მედია ამბავს ვავრცელებ, ხო? მომხმარებლისთვისაც ეგ არის მოქალაქისთვისაც რომ შეხედოს, ანუ ეს მართლა ის არის რომ გაზეთში ეწერა და წავიკითხე თუ ინტერნეტში ვნახე და ეგ ინფორმაცია თუ არის ინფორმაცია რომელსაც ავტორი გეუბნება რომ ეს იქ გადავამოწმე კანონში. მეორე კიდე უნდა ჩაიხევ რაღაცები უბრალოდ წერია, ანუ რაღაცებს კითხვა არ უნდა. ეგეც საოცრება რაღაც სტანდარტის დაცვის სახელით ხალხი ჟურნალისტები დადიან და ორ სხვა ადამიანს რაღაცას ეკითხებიან. ოღონდ ამ კითხვების დიდი ნაწილი დასასმელი საერთოდ არ არის, იმიტომ რომ სადღაცა წერია. არა, სადღაცა წერია ამ კითხვებზე პასუხს გცემს ან კანონი, ან რაღაცა კონსტიტუცია. აი რაღაცები არის, რაზეც აი მაგალითად პოლიციელი უნდა იგინებოდეს თუ არა აქციის დარბევის დროს. არა. იმიტომ რომ საზოგადოებრივ სივრცეში გინება არის რაღაცა საზოგადოებრივი მარცხწესრიგის დარღვევა. ანუ ამაზე მე თქვენ საერთოდ არ მჭირდება რომ გკითხოთ, რა ვიცი, კანონი მცემს ამაზე პასუხს. არ მჭირდება ორ სხვადასხვა ხელისუფლების და ოპოზიციის წარმომადგენელს გკითხო, რომლებიც ურთიერთგამობრიცხავ რაღაცას მეთქვე და ხალხი დაიბნევა. ანუ რატო უნდა გკითხო, ხო? ანუ იქ წერია. რაღაცები აი რაზეც უნდა გკითხო. ხა შენი პოზიცია როგორია ამაზე უნდა გკითხო, ვიცოდე ხა ამაზე რას ფიქრობ, მაგრამ რაღაცები აი რაზეც პასუხები არსებობს სამყაროში და მარტივად მოსაძებნია. უბრალოდ შენ, ანუ არ ვიცი, ეგეც განათლების პრობლემაა და იმის კეთილსინდისიერების რა საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ თუ გინდა რომ იყო სწრაფად გააკეთო რაღაცა fast food-ი, ხო, გააკეთებ და მე გექნება ჭარბი წონის პრობლემა, მაგრამ და კიდე სხვა ბევრი პრობლემა, მაგრამ თუ გინდა რომ წესიერად იყვებო და შენ თავსაც პატივიცე და შენ გარშემოყოფებსაც, მაშინ სხვანაირად იქცევი და ეგ არის რომ შენც წესიერად უნდა გააკეთო ეს შენი კერძი, რომელსაც აუდიტორიას აწვდი, არ ვიცი, ნიუსია, სტატია, სიუჟეტია თუ ფილმია თუ რაც არის და იმ ადამიანმაც უნდა ხო ნახოს, რავი, რამე ალერგენს ხო არ შეიცავს, რომელზეც მას შეიძლება რამე ჯანმრთელობის პრობლემები განუვითარდეს. აუ ერთი ეგ არის რომ აუცილებლად რამდენიმე წყარო ყავს, მეორე არის ის რომ რაც კი რამე გადამოწმებადია, ყველაფერს ამოწმებ, არაფერი არ არის ისეთი, რასაც არ ამოწმებ და რაღაცები არის ძალიან ცხადი და რაც ძალიან ცხადია, მაგის იყო ჩაყევდა ყოფნიდეს და ამბობდა რომ რა ვიცი, ეს მიკროფონი ნამდვილად მიკროფონია, თითქმის არ არსებობს შანსი რომ ეს მიკროფონი გადაიქცეს მსხვათ და მე ვამბობ რომ ეს მიკროფონი არის მიკროფონი და იცოდეთ ხალხო რომ ეს ხო, ანუ აი ვერავინ ვერ მომედავება რომ ეს მიკროფონი რაღაცა შანსის შემთხვევაში შეიძლება გახდეს მსხალი, შეუძლებელია.
კარგი, მე მგონი ნელ-ნელა უნდა დავასრულოთ ჩემმა ლეპტოპმაც მანიშნა რომ დასასრულისკენ უნდა წავიდეთ. მე მგონი ამოვწურეთ რაც შეგვიძლია. ძალიან ვილაპარაკე ხალხი. არა, ძალიან საინტერესოდ რაც თავარია და რაც გვაინტერესებდა მგონი მაგ მე კითხვებზე ბოლოს პასუხი დისკლეიმერად გავაკეთებ, რომ ვინაიდან რადიო თავისუფლებას წარმოვადგენ, რომელიც სრულიად სტანდარტების და ყველა წესისა და კანონის დამცველი მედია, ყველაფერი რაც მე აქ თქვი არის ჩემი პირადი აზრი და მოსაზრება და შესაძლოა არ ეთანხმებოდეს ან არ ასახავდეს ჩემი რედაქციის აზრებსა და შეთანხმებულებს. ეს არ მოაჭრათ. გამოიწერეთ ჩვენი არხი და ლაიქეთ და მეგობრებს მოსმენეთ. ეს დისკლეიმერით ასევე. სწორი ეტროლებმა არ დაგვიკომენტაროთ, ან თუ დაგვიკომენტარებთ, თუ ეცდებით რომ ამოგიცნოთ. სათანადოდ. და შევხვდებით მომავალ პოდკასტზე ან მე ან ჩვენი მეგობრები. მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა დიდი.